მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ისევ იუთუბერების დალაგების მეორე ნაწილს და ეს არის ბოლო ნაწილი მოკლედ, დავყავი რა, იმიტომ რომ ხო, ბევრი იუთუბერები არ შემიტანია. დავიწყეთ მოკლედ. პირველი არის აღარ უყურებ, არ უყურებ ნორმალური, საშუალო და გოუთი. დავიწყეთ. ნიკა დოთიაშვილი. ნიკა დოთიაშვილს აღარ უყურებ, თორე კაი იუთუბერია ნამდვილად. მარსელინი აღარ უყურებ მარსელინისა და ერთი ორი ვიდეო მაქვს მხოლოდ ნანახი. ნიკა 31. ვა, საშუალოზე გავიყვანდი. ეფუტბოლ მობაილის ვიდეოები კარგია. კი, კაი იუთუბერია. შემდეგ ოქტოპუსი რაღაც ოქტოპუსს მოდი ნორმალურზე გავიყვან. შემდეგი ქარქაშა. ქარქაშას აღარ უყურებ. ხამის მონადირეები. კი, კაი იყო, მაგრამ აღარ გავუგრძელებია ერთმანეთს დიდი ხანი, მაგრამ კარგი, ძალიან კარგი არის, მაგრამ ანუ ნორმალურზე უნდა გავიყვანო, აღარ გავუგრძელებიათ. ნორმალურზე უნდა გავიყვანო, იმიტომ რომ აღარ გავუგრძელებიათ ვიდეოები დიდი ხანი. შემდეგი ხიდეშა, ხიდეშა საშუალო. ძალიან მაგარი არის მართლა, კარგ ფეხბურთის ჩელენჯებს იღებს ნამდვილად. შემდეგი უბრალოდ ნუბი. უბრალოდ ნუბს აღარ უყურებ, თორე ადრე უყურებდი. შემდეგ ზიპერა. ზიპერას დავაყენებ, რა თქმა უნდა, საშუალოზე. კარგი არის ზიპერაც. შემდეგი მილოვა. მილოვა გავიყვან ნორმალურზე. შემდეგი საბიას. საბიაზი საშუალოზე. კარგი ვიდეოებს იღებს ნამდვილად. შემდეგი წუპაკა. წუპაკასაც საშუალოზე გავიყვან. შემდეგი არის ენდრიუ. ენდრიუ, რა თქმა უნდა, გოათებზე და ენდრიუ დაბრუნდი YouTube-ზე გთხოვ. ძალიან კაი იუთუბერი ყავ. შემდეგ ჯასპორტი. ჯასპორტს გავიყვან საშუალოს. კარგი არის ჯასპორტიც. შემდეგი Go Let's Pay. Go Let's Pay-ც go-თი ძალიან მაგარი იუთუბერია. ნამდვილად ძალიან მაგარია. შემდეგი ბენი. ბენის გავიყვან საშუალოს. კარგი იუთუბერია ნამდვილად ბენიც. შემდეგი ჯუმბერა. ნუ ჯუმბერას აღარ უყურებ, თორე ისე საშუალოზე გავიყვანდი. აღარ უყურებ. შემდეგ აკეპსტარი. აკეპსტარს გავიყვან საშუალოზე, რა თქმა უნდა, კარგი იუთუბერია აკეპსტარიც. მოკლედ საშუალოები ძალიან ბევრია. შემდეგი გუგა. გუგა გოუთზე. შემდეგი ლუკა ბოი. ლუკა ბოიც საშუალო მოდი. აი ძალიან კაი იუთუბერი იყო და წავიდა, მე წინ არ წავიდა და დაბრუნდი აუცილებლად. ბედი. გავიყვან ნორმალურზე. შემდეგი ორი ერთნაირი მანანა და ისა რა ქვია მანანა და მართა. გავიყვან ნორმალურზე. უსაშველოებს მოდი გავიყვან გოათზე. კაი, გოათზე გავიყვანთ უსაშველოები.. ვახ, ვახ! გამიჭედა ეწოდი მეგობრებო. So, ქორო. აღარ უყურებ ქოროს. რავი, დიდი ხანი აღარ შემიხედია. საეჭვო კაცი, საეჭვო კაცი იყოს ნორმალურზე. ჰამაკი. ჰამაკიც ნორმალურზე და დაგვრჩა გიო წამალაძე, ჩემი არხი. ანუ შეიძლება ვინმემ დაწეროს, რომ ესე რა ქვია, ეგეთი მაგარიც არა ხარ და რაღაცა, მაგრამ ანუ მე მაქვს ჩემი აზრით ნამდვილად კარგი იუთუბერი გავხდი. კარგი იუთუბერი ვარ, მაგრამ აი ცოტა მაკლია გავუფრთამდე. ბევრი გამომწერი მყავს და აი ერთი წელიც და ისეთ ბევრად მოვიხოდები, ბევრ რაღაცას გადავიღებ, ბევრ სიახლებსაც შემოვიტან. ხო და მოკლედ საშუალოზე ვიყვან ჩემ თავს. გოუთი მეკუთვნის მალე. მოდი ეს ვაღიაროთ. ეს იყო და ეს მოკლედ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით ნახვამდის. და ეს იყო ჩემი აზრი. პროსტა კი არ გეუნებით რომ ესეა და ეს. ეს იყო ჩემი აზრი. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ხვალ ზომბი აპოკალიფსის ვიდეოც დაიდება და ერთმა მთხოვა რომ როგორ იღებ ნამდვილ მაინკრაფტის არა როგორ იწერ ნამდვილ მაინკრაფტს, ეგ გადაიღე ვიდეო, ეგ ვიდეო გადაიღეო და მაგასაც გადავიღებ რა ხვალ შევხედოთ კი. თუ არა მაინც გადავიღებ. მოკლედ გემშვიდობებით ნახვამდის, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.